გამარჯობათ, ჩემო გამომწერებო და არხის სტუმრებო. ეს გახლავთ ვიდეო თქვენთვის, რას ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე. შეგახსენებთ, რომ ეს ვიდეო ეხება შეყვარებულ წყვილებს. უნდა ჩაიფიქროთ ადამიანი, რომლის მიმართაც თქვენ გაქვთ სიმპათია, გრძნობა ან სურვილი იმისა, რომ იყოთ ერთად, როგორც შეყვარებულები, პარტნიორები და ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, ცხოვრების თანამგზავრები. ამას იმიტომ ხსნი, რომ ზოგჯერ აკომენტარებენ, რომ ჩავიფიქრე ეს, ის ნათესავი, შვილი, ოჯახის წევრი და ასე შემდეგ. არა, მხოლოდ პარტნიორი, შეყვარებული და სასიყვარულო ადამიანი, რომელთანაც რომანტიული სიყვარულით ხართ დაკავშირებული. ვინ არის თქვენი ადამიანი, მისი სიგნიფიკატორი კარტი, ამოვიღოთ, რათა დარწმუნდეთ, რომ ეს ვიდეო სწორად აირჩიეთ. და ვინ ხართ თქვენ? ესე იგი, თქვენი ადამიანი არის მომხიბვლელი, ენერგიული, ქარიზმატული, მამაცი ადამიანი. მისთვის მთავარია მოქმედება, მისთვის მთავარია ხალისი, ცხოვრებაში მოძრაობა, დინამიკა. აი ასეთი ტიპაში არის. ყავს შესაძლებელია ერთგული მეგობრები. მას ზოგადად არ უყვარს მარტოობა, უყვარს თავგადასავლები, უყვარს აქტიურობა. თქვენ ხართ ამ ეტაპზე ადამიანი, რომელიც იბრძვით რაღაც საკითხის მიმართ, რომელიც ეძებთ მეტ ინფორმაციას ამ საკითხის გარშემო და შეიძლება ითქვას ამ მომენტში ხართ ამ ბოლო პერიოდში, ასე ვთქვათ, დაკავებული რაღაც კომუნიკაციებით და საქმეებით, სადაც არის ბევრი კომუნიკაცია, ასე ვთქვათ, სხვა ხალხთან, სატელეფონო ზარები, რაღაც ხდება თქვენ ცხოვრებაში ისეთი, რომ გიწევთ, ასე ვთქვათ, ბევრი ინფორმაციის მოძიება. თუ დაემთხვა ძვირფასებო და თუ ამოიცანეთ თქვენი თავი და თქვენი პარტნიორი, განაგრძეთ ნახვა. თუ სრულიად სხვა სურათია და სხვა სიტუაცია თქვენთან, რასაკვირველია, არ არის ეს ვიდეო თქვენზე და ასკროლეთ. ვინც დარჩეთ თქვენთვის? რა ხდება თქვენსა და თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს შორის ახლა? დავამატებ ძვირფასებო. თქვენს შორის ამჟამად არის რაღაც, ასე ვთქვათ, შესაძლებელია რაღაც რბილად მინდა რომ გამოვთქვა, რომ ისე რომ დიპლომატიურად, ასე ვთქვათ, შესაძლებელია არის რაღაც ინტრიგები, ასე ვთქვათ. შესაძლებელია არის ჭორები, შესაძლებელია არის ტყუილები. ოღონდ არ არის საჭირო თქვენ ამას ყურადღება მიაქციოთ, თუ კი მოაღწიოთ თქვენს ყურამდე ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის მანიპულაცია, ეს ყველაფერი არის რაღაც თქვენ კონკურენტების მიერ დაგეგმილი და შესაძლებელია თქვენი ფიქროთ, რომ თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი რაღაცა მზაკრულად იქცევა, რაღაცას ის გატყუებთ. ეს შესაძლებელია ასე არ არის ძვირფასებო და ვნახოთ აბა თქვენ შორის რაც არის, ვნახოთ თუ ემთხვევა მის ფიქრებს, ვნახოთ რას ფიქრობს თქვენი ადამიანი თქვენზე. ძვირფასებო, ის თვლის, რომ თქვენის არ გჭირდებათ, თქვენის მიატოვეთ. თუმცა იმეც არ კარგავს, რომ რაღაც იქნება გზავნილი თქვენი მხრიდან, რომ ეს ასე არ არის. კიდევ რას ფიქრობს? ფიქრობს, რომ თქვენ ძალიან ღელავთ რაღაც საკითხზე, შეიძლება მასაც უკავშირდება, შეიძლება არა, ზოგადად ხართ ახელვებული, ანერვიულებული და
ბევრს ფიქრობთ, ეს იწვევს იმას, რომ რაღაც კეტავთ თქვენსკენ მომავალ გზას და ის ვერ გიახლოვდებათ. შეიძლება მენტალურადაც იგულისხმება ძვირფასება, შეიძლება პირდაპირ ნიშნულობით გააჩნია, ყველასთან იქნება სხვადასხვა საკითხი და მიდგომა. ის ვერ ხედავს თქვენთან მოსulis გზას, იმიტომ რომ თქვენ უკეტავთ ამ გზას თქვენი მღელვარებით. კიდევ რას ფიქრობს? ფიქრობს, რომ ძალიან დაიღალეთ. უკმაყოფილოა ამითი თქვენი ადამიანი, თქვენი მდგომარეობით, ასე ვთქვათ, ის არის უკმაყოფილო. და გეგმავს მომავალში, ასე ვთქვათ, შესაძლებელია მოვიდეს გზა თქვენამდე, მისი გზა, მაგრამ ეს მომავალი როდის დადგება, ამაზე ფიქრობს, ანუ თუ ისეთ დროს მოხდა ეს, რომ უკვე არც ერთი თქვენგანისთვის ამას აზრი აღარ ექნება, აი ასეთ რაღაც ფილოსოფიურ ფიქრებშია. კიდევ რას ფიქრობს თქვენზე? ძალიან ენატრებით, უზომოდ ენატრებით და უყვარხართ. და ფიქრობს, რომ სიყვარული ბრმაა. მიუხედავად იმისა, რომ თქვენგანი სიცივეს გრძნობს, თქვენგანის გრძნობს, რომ ამ მომენტში არ ხართ, ასე ვთქვათ, მზად, რომ ის მიიღოთ. მიუხედავად ამისა, ის მას ძალიან ენატრებით და სურს თქვენთან ყოფნა და ამის გამო ის თulis, რომ სიყვარული ბრმაა, რომელმაც აიძულა ის, რომ თქვენ შეეყვარებინეთ. ეს არის რაღაც აუხსნელი გრძნობა, რომელიც ლოგიკას არ ექვემდებარება. კიდევ რას ფიქრობს? რაღაცაში უნდა თქვენი დარწმუნება, გზაში. ანუ რაღაც გზა რომ მოხდეს. ან შესაძლებელია გზას ეძებს იმისთვის, რათა თქვენ დაგარწმუნოთ რაში. რომ თქვენ ხართ მისი საკუთრება, თქვენ მას ეკუთვნით და ის თქვენ. თუმცა თქვენგან გულგრილობას გრძნობს, ის სრულ გულგრილობას. თქვენგან არ მოდის არავით არის შეიძლება ითქვა სიგნალი იმისა, რომ თქვენ ის ან გიყვართ, ან მოგწონთ, ან გსურთ მასთან რომანტიული ურთიერთობა. მოდი ვნახოთ რეალურად რას ფიქრობთ თქვენ მასზე, ვინც ჩაიფიქრეთ. თქვენ რას ფიქრობთ? თქვენ გრძნობა გაქვთ ძვირფასებო, ნამდვილად. აი შეხედეთ. ეს გახლავთ ორიანი თასი. ჩემო ძველმა, ასე ვთქვათ, გამომწერებმა, როდესაც ჩემს არხზე რქვა ზომიერება YouTube-ზე, იცით რომ ეს არის ჩემი საყვარელი არკანი, ორიანი თასი. თქვენ ფიქრობთ მასზე, თქვენთვის სასიამოვნოა მასთან ურთიერთობა, თქვენ მას უსიტყვოდ უგებთ და თქვენ იცით რომ ეს ადამიანი მას უსიტყვოდ ესმით თქვენ ამაში დარწმუნებული ხართ და საერთოდ თქვენ მიგაჩნიათ რომ ეს თქვენი ადამიანია. ესე იგი ის ცდება, როდესაც ფიქრობს რომ თქვენ ის არ გჭირდებათ. კარგით, კიდე თქვენ რას ფიქრობთ, ნახოთ მასზე. თქვენ ფიქრობთ რომ ის ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეს, ანუ თქვენი ურთიერთობა უნდა გადავიდეს ახალ ეტაპზე, უფრო სტაბილურზე, უფრო მყარზე. კიდევ რას ფიქრობთ თქვენ? დიახ. თქვენ გსურთ სერიოზული ურთიერთობა, თქვენ გსურთ სტატუსი, თქვენ გსურთ კეთილდღეობა, ასე ვთქვათ, ოჯახური კეთილდღეობა შეიძლება ითქვას, ან ურთიერთობა, სადაც იქნება ღირსეული, ასე ვთქვათ, ქცევა თქვენი ადამიანის მხრიდან და თქვენი მხრიდან ერთმანეთს რო აფასებდეთ. აი ესეთი ურთიერთობა გსურთ. აქ ასევე ფინანსებია, თქვენ გსურთ რომ ან უზრუნველყოთ ფინანსურადაც, რადგან ეს არის პატივისცემის საკითხი თქვენი აზრით. კარგით, კიდევ რას ფიქრობს თქვენი ადამიანი, ეს ვნახოთ. თქვენი ადამიანი მაინც ფიქრობს რომ რაღაცას ნანობს, რომ ვერ გარისკამან. ვერ გარისკამა, განსაკუთრებით ფულთან დაკავშირებით, ვიღაცა მას ხელი შეუშალა. ქალმა შეიძლება, ქალი არ არის საყვარელი, არამე აუცილებელი, უბრალოდ შეიძლება დედა და ასე შემდეგ. თუმცა ის არ აპირებს დანებებას, გისურვებთ წარმატებებს ძვირფასებაში.